ნუ გადააყოლეს მთელი რაიონი თავის ხელფასების მატებას. ამ სიმაღლე კაცი რომ გამოდის და ამდენ ტყუილს კადრულობს. ეს ტყუილი დასასაბუთებელი შეგვიძლია ჩვენ თითოული ფრაზა დავასაბუთოთ, რაშიც არის მდგომარეობა. ჩვენ მივიღეთ საფინანსო საბიუჯეტო კომისიამ ოქმი, სადაც არის მითითებული და გადავეცით შესაბამისად მუნიციპალიტეტის მერიას, როგორ გვესახება ხელფასების მატების საკითხი. ზღრულ ფარგლებში აბსოლუტურად ყველა თანამდებობის პირს რიგითები საერთოდ არ განიხილებიან და არანაირი პრობლემა არ ქონია ჩვენ თავიდანვე და ისინი არიან ბრმაიარაღად გამოყენებული ჩვენ წინააღმდეგ. სამსახურის უფროსები, განყოფილების უფროსები, მოადგილეები, მერსაც რა დააშავა მერმაც, ხო რატომ უნდა ქონდეს მას ნულოვანი კლება? 200-300 ლარის ფარგლებში ჩვენ ვითვალისწინებთ და უმატებთ, არა გვაქვს პრობლემა, მაგრამ არა გინა თუ არა 450-დან 800 ლარამდე უნდათ მატება და აი ამას ვეწინააღმდეგებით ჩვენ. გამოქვეყნებული გვაქვს ჩვენ ეს ოქმი და იქ ნათლად წერია რომ 1550 ლარი უნდა გახდეს 1700 ლარი, 2000 ლარიანი ხელფასი უნდა გახდეს 2200, არა 600 ლარი თუნდაც მოადგილეს გაუზარდონ, 500 ლარი თუნდაც მოადგილეს გაუზარდონ და ამას ვეწინააღმდეგებით და თურმე გამოდის დღეს მერი და აცხადებს რომ თურმე ჩვენ მერს მოუმატეთ და სხვა რიგით თანამშრომლებს დაუკერით. ტყუილია ეს, რიგით თანამშრომლებს მიმართავ და ნახონ გამოქვეყნებულ ათვირთულ ოქმში როგორი მატება გვაქვს 150-200 ლარის ფარგლებში ყველას ემატება, მაგრამ არ უნდათ ეს თანხები გაწუწკებულები, ყიფიანიზე გაწუწკებული ჩინოვნიკები გვებძვიან დღეს და ამაზეა ზუსტად საუბარი. საკრებულოს შემადგენლობამ არც მოადგილეებმა, არც მოადგილემ, არც თავმჯდომარემ, არც კომისიის წევრებმა ჩვენ არ მოვიმატეთ ხელფასები. ესე იგი ჩვენ შემთხვევაში თურმე კანონი არ ირღვევა და მათ შემთხვევაში ირღვევა რომ მატებაზე, ესე იგი შეიძლება ხო რომ არ მოემატოს ხელფასები, პლუს ჩვენი ხელფასები იანვრის თვეში გაცემული იყო, ხო როგორ გაიცა მაშინ, ხო თუ საკრებულოსი გაიცა იანვარში ერთი თვე, რატომ არ გაიცა რიგით თანამშრომლების მერიაში? აქედან გამომდინარე მიზან მიმართულად ხდება ეს მერიის მიერ პროვოცირება რომ მოხდეს ძალადობრივი გზით საკრებულოს დამხობა. სხვა ამას არაფერს ვერ მივაწერთ.